დღევანდელი აქციის მთავარი მოთხოვნა არის, რომ დაისაჯონ დამნაშავეები, პირველ რიგში სასულიერო პირები, რომლებიც განსაკუთრებული სტატიები გამოიშვნენ. ისინი არამხოლოდ ძალადობის უშუალო ჩამდენიდნენ, არამედ თვითონ იყვნენ ორგანიზატორები მთელი ამ ძალადობის მანქანის, რომელიც შექმნეს რუსთაველის გამზირზე. Act tu are imis maludini ro, amshom tkhovashi adekvaturat dashis sakhamtsipo daldobis organizatorebs. Ro gitkharat zalyan didi imedi nas kvagra ara, magram qolo shemtkhovashi imes gamokhvam rom egre tsodebuli samartlianobis aghdgenis parglebshi isich mokhdeba rom damnashaves ma miigon sascheli. Ადამიანებს არ მიეცა თავიანთი კონსტიტუციური უფლების განხორციელების საშუალება და ყველა ის ადამიანი, ვინც ამ ძალადობრივ აქტებში მონაწილეობას იღებდა, მიუხედავად იმისა, ისინი არიან რელიგიური მოღვაწეები, საერო მოღვაწეები, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. კანონისი ისინი უნდა დაისაჯონ, მათ უნდა ააგონ პასუხი. Unde dai tot cine s-a rigamut, dar unde gai rcoes, ra mohta, dar m-am arsat de bama, am pus pasul pe una casă. Холора чехеба имас турат омварме ак ეს არის ძალიან მარტივი. გუშინ სახელმწიფომაც და ეკლესიამაც აჩვენა ლესბი, გეი, ტრანსგენდერ და ბისექსუალ ადამიანებს საქართველოს მოქალაქეებს, რომ ისინი არ არიან ადამიანები, რომელთა არ აქვს უფლება ჰქონდეთ ადამიანის უფლებები. და დღეს მე აქ მოვედი იმისათვის, რომ ეს ამ ხალხს გამოცხადო თანადგომა და ვუთხრა, რომ ისინი არ არიან მარტო. Იმიტომ რომ ამ ქვეყანაში არიან სხვა ადამიანები, ვისაც ისინი უყვარს და ვინც მათი უფლებების დარღვევის საკითხებზე შფოთავს. Ამ გამყიდველები, ერის გამყიდველები, ვინზე გასულები? ამერიკის ბუნებრივი გამოდილი აქცია იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ადამიანები გამოვიდნენ ძალადობის დასაკმობად. იმ ძალადობის, რომელიც ნებისმიერ მოქალაქეს მოაჩერებდა იყო წარმართული. ამის დამადასტურებელი ფაქტები გუშინ ვნახეთ. ვიხილეთ, როგორი იყო ამ ადამიანების განწყობა. გასაგებია, რომ ადამიანებს გააჩნიათ განსხვავებული აზრი, იმასთან დაკავშირებით, რომ არ უნდა იმართებოდეს LGBT აქციები, მაგრამ მათ უფლება გამოხატონეს, მაგრამ ისევ არა ძალადობებით. მაგრამ ვენ უკვე მიიღეთ თქვენი გასუფები. ქართველი უფლება აქვს ნებისმიერ გზით დაიცვას თავის პასუხობები. კანონს ადგენს ხალხი. პარლამენტი ადგენს კანონს და იმ კანონს. პარლამენტს ირჩევს ხალხი და ხალხს გაეროს მეოთხე მუხლით აქვს უფლება აჯანყდეს კიდევაც, თუ კი სახელმწიფო ატარებს ანტიეროვნულ და სახალხო პოლიტიკას. ამ ძალაუფლების წყარო არის ხალხი, ეს უნდა იცოდეს ყველა. მე ვიტყობ, მე გუშინი ქვიყავი და ძალიან ცოტი აი ძამძიმე შტაბეჭდები წამოვედი იქიდან, მაგრამ აი ის ადამიანები, რომლებიც იქ დარბოდნენ და მოითხოვდნენ სხვა ადამიანების მოკლას და რასისხლიანებას, ჭიჭრებით დასუსხვას და ასე შემდეგ, მე მაინც იცით, აი ემოციურად არ ვარ განწყობილი იმ ადამიანების დასადანაშაულებლად. მე უფრო განწყობილი ვარ დავადანაშაულო ჩვენი ქართული საპატრიარქო, რომელიც ბოლო 10 წელია და შემდეგ მეტიც ახდენს აი ესეთი ბრმარწმენის ძალადობის კულტივირებას ადამიანებში ქრისტეს სახელით. ამიტომ ჩემი ერთ-ერთი მოთხოვნა სხვა მოთხოვნებს შორის არის ის, რომ დააბრუნონ ჩვენი რელიგია, რომელიც არის ჩვენი კულტურის ნაწილი და რომელიც საქართველოს ისტორიაში ყოველთვის დადებითი როლი შემსრულებული იყო. დღეს მე ამას ვერ ვხედავ. დღეს ვხედავ სრულიად განსხვავებულ სურათს. მე არ ვიცი ეს ხალხი ვინ არის, საიდან მოვიდა, როგორ ჩამოყალიბდა და როგორ მოახერხეს საზოგადოების ასეთი დიდი ნაწილის საკუთარი გავლენის ქვეშ მოქცევა. მე მგონი ამაზე დასაფიქრებელია. გუშინ კიდე მეორე რაც დავინახე ის არის, რომ პოლიციელს, რომელიც გას კორდონში, ფსიქოლოგიურად, ნუ ფიზიკურზე არ არის, აღარ არის ლაპარაკი, ფსიქოლოგიურად არ აქვს იმის უნარი, რომ შეეწინააღმდეგოს კაბიან, წვერებიან გუდელს. ეს აძლევს მათ განუსაზღვრელ ძალაუფლებას და კანონზე მაღლა დგომის შესაძლებლობას, რაც ამ ქვეყნისთვის იქნება დამღუპება.